მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ეს წრიული ტარო, რომელიც გეტყვით თქვენ, რამდენად ახლოს ხართ წარმატებასთან, პირად საკითხებში, კარიერაში, ბიზნესში, ვინც გადის მკურნალობას, აგრეთვე თქვენს ჩანაფიქრთან, რაც გაქვთ თქვენ დაგეგმილი ცხოვრებაში. ვნახოთ, რამდენად ახლოს არის ეს პროცესები თქვენთან და რა თქმა უნდა, ეს გაწყობთ თქვენ, რომ გამარჯვებული იყოთ. ეს უნდა იყოს გამარჯვების პროცესი, ხო? ახლოს და არა დამარცხების. ვნახოთ, აბა, როგორი პროცესები ახლოვდება თქვენ ცხოვრებაში. პირველ რიგში მოდით პირად საკითხებზე. Pirat să aștept să știu cât hot taros. Rogori procese pe care aflu de bătăi. Ră procese pe mîm din areops ai echla. Ră procese pe mîm din areops echla. Dar rogori procese care aflu de bătăi. Pirat ultimul tovastan da găsire bit. Pirat de ultimul tovă. Vinci ახლა მიყურებს მე. Თქვენ უკვე იცით, რომ თქვენ პირად ურთიერთობაში ბევრი რაღაც წყალქვეშა ისეთი დინებებია, ხო, საწინააღმდეგო დინებები. Თითქოს პიროვნება დგას რაღაცა სიცრუეში, ტყუილებით, გართმევთ ენერგიას. Გაქვთ თქვენ რაღაც ის იმედი, რაღაცნაირად დაალაგდება თქვენი ურთიერთობა, მაგრამ სიტუაციას აქ ხედავს ტარო. Ცოტა რაღაც არაჯანსაღი სიტუაცია, ამ სიტუაციას ჭირდება გაცოცხლება, განახლება, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, გესმით, თითქოს ავადმყოფურია, არ არის ჯანსაღი სიტუაცია, იცით, ინფორმაცია, მეტი ლაპარაკი ჩანს, მეტი კონფლიქტი ჩანს თითქოს, აი რაღაცნაირად ნეგატიურად არის დამოხტული ის სივრცე, ის გარემო, სადაც თქვენ იმყოფებით, თქვენ ორნი. Ორივე ერთად ქმნით რაღაც ნეგატიურ გარემოს. Თუმცა იყო მიზიდულობა. იყო მიზიდულობა, მაგრამ ეხლა უკვე იმდენად აღარ არის, ვინაიდან აქ ამოვიდა ეს მიზიდულობის არგანი საერთოდ ამოტრიალებული. Ვნახოთ აბა მომავალში რა ეშველება ეხლა ამ ურთიერთობას, რა მოდის თქვენთან ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ამ პიროვნების, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების უკუნაბიჯები. Ადრე თუ დგამდა ნაბიჯებს თქვენი მისამართით, ეხლა მისი მუხტი, მისი ლტოლვა, აი ამ ურთიერთობის მიმართ, თქვენს მიმართ აღარ არის ისეთი ლტოლვა. Ნახეთ, გაინტერესებთ ხო? Ანუ აი ეს, აი ასეთი, ასეთ მდგომარეობაში რომ ყოფილიყო, მაშინ ვიტყოდი რომ პირიქით, დგამს ნაბიჯებს, აქვს მუხტი, აქვს ხალისი, აქვს თქვენთან ლტოლვა და ასე შემდეგ, მაგრამ ამოვიდა აი ასე. Ხო ხვდებით? Ანუ საწინააღმდეგოდ იკითხება ეს, რომ არც მუხტი, არც ლტოლვა და არც ნაბიჯები. Ვნახოთ აბა ახლა რა განვითარება ექნება აი ამ ურთიერთობას. Რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას? Გაჩვენოთ? Აი ბატონო, ახლოვდება აი ესეთი შინაარსის სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში და ეს თქვენ იცით უკვე ახლა. თქვენთვის ეს არ არის ახალი, ვინც ახლა მისმენს, მან იცის, რომ პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, რომელსაც ცდილობთ, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოთ, უკვე თითქმის გასვლაზე ფიქრობს, რომ დატოვოს ეს ურთიერთობა. Ეს თქვენთვის არ არის ახალი. Da, nu იტყვით ახლა რომ აი ტარო რა მითხრა და გუშინ მაშინა და ასე შემდეგ. Თქვენ ამის მინიშნებები უკვე გაქვთ ახლა. Რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია ყველაზე არ რეზონირდება
ეს რეზონირდება იმ ადამიანებთან მიმართებაში, სადაც უკვე დაწყებულია ეს პროცესი. გეცმით? Ეს პროცესი დაწყებულია, ანუ ჩანს ამ პიროვნების აშკარად გასვლა. Ეხლა მე მინდა რომ თქვენი მომავალზე შეგეკითხოთ, ხო, თქვენს მომავალზე. Იმიტომ რომ უნდა გასვლა, ვერ დავაკავებთ. Ვისაც უნდა გასვლა, გავიდეს. Სამყარო ალბათ ესე თვლის საჭიროდ, რომ უნდა ამ პიროვნებას თქვენგან გასვლა. Ისევ თქვენს საკეთილდღეოდ დამიჯერეთ ყველაფერი, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ საკეთილდღეოდ ხდება. Სამყაროს უყვარვართ ჩვენ, სამყაროს ზრუნავს ჩვენს სულიერ და ფიზიკურ ჯანმრთელობაზე. Სამყარო გვეგზავნის განსაცდელებს, რომ რაღაცა ვისწავლოთ, რაღაცა დავინახოთ, რაც გვაქვს სისუსტები, აი იმ სისუსტებზე მიგვანიშნებს, რომ ეს სუსტი მხარე გაქვს შენ და აი მე შენ გიგზავნი განსაცდელს, რომ დაინახო აი შენი სუსტი მხარე. Და სწორედ აი ეს ის შემთხვევა, როცა თქვენ გამოგიგზავნეთ ეს პიროვნება, რომ თქვენ დაგენახათ საკუთარ თავში ეს თქვენი სისუსტე. კი ბატონო, ნახოთ მომავალი. Ერთ საკითხებთან დაკავშირებით. მომავალი. Რაც არის გასაშვები წარსულში, გაუშვით და ეხლა გადავდგათ ნაბიჯები მომავლისკენ. Ნახოთ, მომავალი, თქვენი მომავალი. Ანუ საუბრობთ. საუბრობთ წარმატებაზე, ბედნიერებაზე, რა გიახლოვდებათ. Ნახოთ. რა გიახლოვდებათ. მამაკაცები მწერენ, რომ მარტო ქალები ხომ არ არიანო, ჩვენც ხო ვართო და ჩვენს გვეხებაო ეს რაზედაც საუბრობთო? იცით რა არის, იქიდან გამომდინარე, რომ არხის გამომწერები უმრავლესობა არიან ქალბატონები, საუბრობ სწორედ ქალბატონებისთვის, დიახ. მაშინ მამაკაცებო, იაქტიურეთ, მომწერეთ თქვენი შეკითხვები და აი იმ შეკითხვებზე ჩავწერ ვიდეოს თქვენთვის სპეციალურად. მამაკაცებისთვის მომწერეთ შეკითხვები, რაზე ჩავწერო ვიდეო. რაც შეეხება აი აქ მომავლიდან რა მოდის. მომავლიდან ეხლა ნახეთ რა ხდება ქალბატონო. თქვენ გაძლიერებული ჩანხართ ყოველივე იმის შემდეგ, რაც მოხდება და რაზედაც ვისაუბრეთ. გაძლიერებული, დაბრძენებული, დაჭკვიანებული და ცოტა არ იყოს კი როგორ არა, ტკივილიანი ემოციები იყო ეს ყველაფერი ადამიანის დაკარგვასთან და თქვენი ცხოვრებიდან, ოდესღაც რო ქონდათ სიყვარული რაღაცა, ნუ აღარ არის ის სიყვარული. ამასთან დაკავშირებით კი ბატონო, გექნებათ ემოციები და გულისწყვეტა, მაგრამ ჩანხართ რაღაცნაირად გაძლიერებული, იცი, თითქოს ტვირთი მოიხსენით და იყო კიდევაც ეს ტვირთი. Ანუ გაერკვიეთ საბოლოოდ, გაირკვა სიტუაცია და თქვენ განთავისუფლდით. Თქვენ ჩანხართ გამართული წელში, დაბრძენებული, დაჭკვიანებული მენტალურად, ნახეთ და ნახოთ თქვენ როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება წარმატებისკენ, იმიტომ რომ ეს ზოგადად არის ქალური წარმატების არკანი. ქალური წარმატების, ქალური სიბრძნის, ქალური ბედიღბლის. აი ამის მერე ნახეთ რადიკალურად შეიცვლება თქვენი ცხოვრება. Ის ემოციები, ჭარბი ემოციები აღარ იქნება უკვე, აი რაც ჰქონდათ მაგალითად თავდავიწყებით შეყვარების შეყვარება რო შეგეძლოთ, თავდავიწყებით შეყვარება და სხვაზე რომ არაფერზე აღარ ფიქრობდით, აი ეს ყველაფერი გადაფასდება, იცით, და აღარ დაუშვებთ შემდეგში, აღარ დაუშვებთ რომ აი ასე ვიღაც შეგიყვარდეთ. Ნახოთ რა მოდის ახლა, რა მოდის აი ამ უკვე დაბრძენებული ქალბატონისთვის, რა მოდის მომავლიდან. მომავლიდან მოდის უფრო მეტი თავშეკავება და სამყარო გეუბნებათ, რომ დაკავდეთ უფრო მეტად შემოქმედებითად, თქვენი რაღაცა საქმიანობით. რაღაცა საქმე გაქვთ თქვენ, რაღაცა შეგიძლიათ, რაღაცა შეგიძლიათ რომ ჭკვიანურად წარმართოთ. ეხლა ამ ეტაპზე თქვენ აი ამ საქმიდან უფრო მეტ სიკეთეს მიიღებთ, ვიდრე პირადი საკითხებიდან, იცით? Და გამარჯვებულიც გამოდიხართ. Აქ ჩანხართ თქვენ როგორც სერიოზული, სურვილის ასრულება ჩანს, სურვილის ასრულება, მაგრამ
ara im periodchi rom ram ra periodchit tken ubralot gechkarebat es ar ikneba ertveshi arts ortveshi ubralot jer unda mogishushtet ragat sulis tkivili ragat sai kidel gefikrebat tsarsulse jer unda moshushtes es qelaperi da nela nela ayam sulis gankovnebis mere chans ukve tkeni sulis asruleba miqzeba imitoro ai ra kargia ნახეთ, დიდი წარმატება გელოდებათ. ეს თითქოს დამსახურებულად მოდის თქვენ ცხოვრებაში, ყოველივე იმის მერე, რაც გადაიტანეთ, რაც გადაიარეთ, რაც გამოსცადეთ ემოციურად, სულიერად. ეს არის ბონუსები სამყაროდან. თქვენ უნდა გიხაროდეთ, აი ეს პროგრამა, რაც თქვენთვის გამოჩნდა. ნახეთ, შეგიძლიათ დასკრინოთ. Შეინახოთ ეს თქვენია ჩემო კარგო, ეს არის 10-იანის მონეტები, რომელშიც ჩანს უზარმაზარი წარმატება, როგორც პირად საკითხებში, ასე კარიერაში, ფინანსურად, ჯანმრთელობა და ყველაფერი მოიაზრება ამ ერთ არკანში. ცოტა არ იყოს ბევრისთვის ეს არკანი არის აი თავსაკარგვინებს ადამიანებს, რა მხრივ ვამბობ იცით, ამ პარტავნებაში შეიძლება ჩავარდეს ადამიანი. იმიტომ რომ იმდენად დიდი წარმატება, იმდენად დიდი კარგი რაღაცაა, გესმით? აი ასეთი ბედნიერების მიღების დროს ადამიანმა აუცილებლად მადლიერება უნდა წარმოთქვას სამყაროს მიმართ, აუცილებლად უნდა აი იგრძნოს ეს მადლიერება და ილაპარაკეთ ცოტა. ცოტა ილაპარაკეთ თქვენს აი სიკეთეზე. ეს არის თქვენი, თქვენ გიგზავნით სამყარო და ვინაიდან თქვენია, შეინახეთ ჩუმად, წყნარად, წყნარად და მოუფრთხილდით. ეცადეთ რომ სტაბილურად, სტაბილურ მდგომარეობაში გადაიყვანოთ. აი ეს მდგომარეობა, აი ეს სიტუაცია სტაბილურ მდგომარეობაში და არ ილაპარაკოთ ბევრი, იმიტომ რომ შეიძლება ასე ბევრი მოშორნე ადამიანი გაიჩინოთ და მოშორნე ადამიანებს ძალიან ცუდი ენერგიის გამოსხივება შეუძლიათ. ასე რომ გეშინოდეთ ასეთი ადამიანებს და ასეთნაირად აიცილებთ თავიდან თქვენ. აი ამ ცოტა ლაპარაკით აიცილებთ თავიდან თქვენ მოშორნე ადამიანებიდან წამოსულ აი უარყოფითი ენერგიების ტალღას. ასეთნაირად იქნებით დაცული. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. ეხლა ვნახოთ კარიერაში რა მოდის თქვენს ცხოვრებაში კარიერული თვალსაზრისით. Რა წარმატება, რა წარმატების ტალღა მოდის კარიერაში, საქმიანობაში. Ბავშვი ხედოთ. ბატონო ძალიან კარგი არგანი ამოვიდა. შემიძლია მის მერე აღარც კი გავშალო. ნახეთ რაღაც განვითარება ხდება, იცით? განვითარება წინსვლა, დიდი ნაბიჯებით წინსვლა. ოღონდ რაღაცა დრო სჭირდება. დრო საფუძვლიანად ვითარდება თქვენი საქმიანობა, სადაც გაქვთ თქვენ ფარველობა მთავარ ანგელოზის მხრიდან. ფარველობა, დაცვა და აქ ჩანს კიდევ ემოციები, აი ემოციები როგორ იცით, პოზიტიური ემოციები და ბევრი-ბევრი მრავლობითი წარმატებები ჩანს თქვენ. ნახეთ მზე, მზისკენ მიმავალი გზა, რაღაც ახალი გზა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, ახალი გზა წარმატებისკენ. ეს რაც შეეხება წარმატებას, მოდით ახლა შევხედოთ ჩვენ ჯანმრთელობას. ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ვინც გადის რაღაც მკურნალობას და როგორი წარმატება გექნება თქვენ აი ამ პროცედურები თუ რაც არის აი ამ მკურნალობის გზაზე, რა წარმატება გექნებათ, როგორ წარმატებით დამთავრდება აი ეს მკურნალობა, ჩათავდება მკურნალობა. ნახოთ. ფორტუნა, ბედი გიმართლებთ. დროულად რასაც მიაქცევთ ყურადღებას, ჩათვალეთ, რომ ყველაფერი უფრო თქვენ სასიკეთოდ წარიმართება. ამიტომ თუ თქვენ გაქვთ
rame problema jamtelobis, miagitret ekims, droulat miiget zomebi, rom tken gaimarchot am nu ragatsa tkens konkretul davadebaze tu rats aris. Droulat miagitret ekims. Ar gadazdot sva droistvis. Da modit ekhla vnakhot tkveni chanapikri, rats gaqt tken chanam qelas tken gvaqs ragatsa chanapikri, kho? Ragatsa vizualizatsiis printsipit ragatsas qela qelas gvaqs ragatsa mizani. Da, ai mizanze fikrobt. Zogi katse fikrobs, zogi ragatsa agaragze fikrobs. Me magaltat agarage minda zalyan. Zalyan minda. Ai magaltat tsxetashi, tsxedis irguli, romeli ragatsa sopelshi minda. Agaragi ragatsa ai zalyan chemi otsneba sheileba itkvas. Kho, vigatsas kidev sazvagaret unda tsasla. Vigatsas ra, vis ra, vis ra, kho, otsnebebi ari mravalmkhrivi. Vigața schelpasis momadeba unda. Ai vnahot ekhla tkvens tkvens otsnebas. Ramdenat aqs perspektiva rom khosi sheiskhas. Ramdenat aqs perspektiva rom ganxortsieldes da vizualizatsiashi ai realurat ikses vizualizatsiis printsipit gamaterializdes. Anu khortsi sheiskhas, kho? Vnahot aba da ai es tkveni fikrebi და თქვენთან ერთად ჩემი ფიქრებიც რომ ახდეს რეალისტეს ცხოვრებაში. აბა ნახოთ. რამდენად გვაქვს შანსები, აბა შევხედოთ და რა მოდის ჩვენთვის მომავლიდან. ესე იგი ვსაუბრობ ჩვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივაზე. ნახოთ. Umokmedoba chans ak, magram es tsarsulshi izulebuli gaxdebit, izulebuli gaxdebit ke robro daachkarebt ragatsa protseseps, imitom ro tken tu ase pasiurat iknebit. Upro stagnatsia. Tken tu aset pozitsiashi iknebit, ai aset stagnatsiur pozitsiashi, mashin gaizerdeba dro, kho, tkeni biznes miqzevistvis. Amitom unda gaaktivurdet. Nahod, amaze pikri chans, pikri, arunda amaz meti bevri pikri, aktivuroba da meti araperi. Aktivuroba, ai uko chans, nabijebis gadadgma, kibatono, pirveli minishnebebis, siukhvis da barakis, madloba gmerts, rats mindoda. Tan bevri kartis amoghebats ar damjirvebia. Ese igi, ak iqo, kide khelakhla tsavikitkhav, ak iqo kheli shemshreli. Ragatsa faktori, romelis amoqiravebulia da zala dagarguli, shemdeg uko tkveni nostalgia, romildanas uko nelnela gamokhvalt, imitom rom tken dainakhavt, ai aseti nostalgit, aseti fikrebit da aseti stagnatsit, tken ubralot gaaçianurebt am svlas, tkveni chanapikramde gzas. Gagrzelebt da droshits gaizeleba, ratkmaunda, droulat gvinda kho qvelaperi, zalyan achkarebulia dro, zalyan ar qopnis dro, ise tendeba da ise ghamdeba ro ai bevr ames ver vasrebt mengoni khedavt kidevats ro da qela ambobs amas aghnishnavs ro dro achkarda da gvinda ro alts movesrot kho ragatsas da nakhot sitsotsxleshive ragats chven shvilebtan ertat chvilishvilebtan ertat kho da ai ak chans tkveni emotsiebi tkveni imizan dasakhuloba tkveni nabijebi mkapiot im miznisken romelis tkven gakvt dasakhuli ეხლა აქ არვა ზოგადებ და არვა კონკრეტებ აქ რაზია საიტი მიდის ეს შეიძლება იყოს პარტნიორი შეიძლება იყოს საქმიანობა შეიძლება იყოს სამსახური შეიძლება იყოს ქვეყნიდან გასვლის აი რაღაცა ჩანაფიქრი შეიძლება იყოს იგივე რაც მე მინდა აგარაკის შეძენა მაგალითად და აი ასე შემდეგ ხო აი ეს თქვენი ჩანაფიქრი ვიზუალიზაციის პრინციპით რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული ხო აი მისკენ მიდის თქვენი ნაბიჯები. უკვე ჩანს ეს გზა. და არ გაინტერესებთ საით მიდის. აი. ნახეთ საით მიდის შემოკარგებო. 10-იანის მონეტები ეს წეღანაც გაჩვენეთ. ეს არის დიდი წარმატება. ეს არის მართლაც სურვილების ასრულება უმაღლეს დონეზე. Da, თქვენ გაგახსენდებათ ეს ორი არკანი, როცა მოვა აი ეს
და როცა ასრულდება თქვენი სურვილები. Შეინახეთ ეს ორი არგანი, მეც შევინახავ თქვენთან ერთად. Იმიტომ რომ მეც შავუთქვი. Მეც შავუთქვი ჩვენ ჩემია ეს ოცნება, ჩემი სურვილი. Და ღმერთმა ქნას რომ ასრულებულიყოს. Ღმერთმა ქნას. Აი ასეთნაირად შემოკარგებო, ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა ჩვენთვის. Da, ყველას აქვს რულებოდეს ჩვენი ჩანაფიქრი. Ყველას აქვს რულებოდეს. Ყოფილიყოს მშვიდობა, ჩვენს ოჯახებში ყოფილიყოს მშვიდობა, ჩვენს ქვეყანაში ყოფილიყოს მშვიდობა, ჩვენს პლანეტა დედამიწაზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ, დაალაიქეთ. Ეს მოწონება აუცილებელია, იცით? Აი, განსაკუთრებით როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, ასეთი ძვირფასი ინფორმაცია რომ მოდის, ხო? აუცილებლად უნდა გამოვხატოთ ჩვენი მადლიერება. დიდი მადლობა სამყაროს. დიდი მადლობა. თქვენ გამოხატეთ და ლაიქებით. ეს მოწონება აუცილებელია ტაროს მიმართ, თქვენთვის არის აუცილებელი, ჩემთვის როგორც ამოტივაციოთ. Და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი, ვინაიდან YouTube-ის ადმინისტრაცია აი სწორედ თითო ვიდეოს ამოწმებს და ამ თითო ვიდეოს ღირებულებას, ესე იგი აფასებს მისი ლაიქების რაოდენობით. Და დიდი მადლობელი ვიქნები თუ თქვენ დალაიქებთ და მოიწონებთ აი ამ ვიდეოს. Მადლობა თქვენ. Მადლობა. წინასწარ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით და ნუ გამოტოვებთ შანს, რომ თქვენც აი ასეთი ინფორმაცია ამოგივიდეთ. Ასეთნაირად, დროებით და გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.